საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet-ი. Ამ გაკვეთილის თემა კოსინუსების თეორემა. Კვლავ განვიხილოთ პრაქტიკული მნიშვნელობის ერთ-ერთი ამოცანა. Თქვათ, მოცემულია რაიმე ტბა და გვინდა ამ ტბის სიგრძის გაზომვა. Ტბის მახლობლად ავიღოთ რაიმე C წერტილი, საიდანაც მოხერხდება CA და CB მანძილების გაზომვა. Თქვათ, ეს მანძილებია 400 მეტრი და 500 მეტრი. Ახლა კუთხის მზომი ხელსაწყოთი გავზომოთ ACB კუთხე. Თქვათ, ეს კუთხე აღმოჩნდა 80 გრადუსი. Ანუ ესე იგი, ვიცით სამკუთხედის ორი გვერდი, შეიკრა ABC სამკუთხედი ამ სამი მონაკვეთით, ვიცით ამ სამკუთხედის ორი გვერდი და მათ შორის მდებარე კუთხე. Აი ეს გვერდი სწორედ ასეთ შემთხვევაში შეიძლება გამოითვალოს კოსინუსების თეორემის საშუალებით. Რაში მდგომარეობს ახლა კოსინუსების თეორემა? Თუ მოცემულია სამკუთხედის ორი გვერდი და მათ შორის მდებარე კუთხე, მაშინ სამკუთხედის, ანუ თქვათ მოცემულია A და B გვერდები და A და B გვერდებს შორის მდებარე რაიმე კუთხე, მაშინ ამ სამკუთხედის მესამე გვერდის კვადრატი ტოლია დანარჩენი ორი გვერდის კვადრატების ჯამს გამოკლებული მათი გაორკვეცებული ნამრავლი ამ გვერდებს შორის მდებარე კუთხის კოსინუსზე. Ვაჩვენოთ ახლა ეს თეორემა იმ შემთხვევაში, როდესაც გამა კუთხე არის მართი, მახვილი და ბლაგვი კუთხე. Დავამტკიცოთ კოსინუსების თეორემა ჯერ იმ შემთხვევისათვის, როდესაც კუთხე A არის მართი კუთხე, ანუ 90 გრადუსიანი. Სამკუთხედი დაუკავშიროთ კოორდინატთა სისტემას, ისე რომ A წერტილი შეუთავსოთ კოორდინატთა სათავეს, ხოლო AC გვერდი შეუთავსოთ X ღერს. Მაშინ მივიღებთ BAC მართკუთხა სამკუთხედი, რადგან არის მისი ჰიპოტენუზა არის A, A კვადრატი ტოლი იქნება C კვადრატს პლუს B კვადრატის. Ხოლო რადგან A კუთხე არის მართი, მისი კოსინუსი ნულის ტოლია, ანუ აი ამ წევრის გამოკლებით არაფერი არ შეიცვლება, ანუ დამტკიცდა კოსინუსების თეორემა A გვერდისათვის. Ახლა განვიხილოთ ის შემთხვევა, როდესაც კუთხე A არის მახვილი, ანუ 90 გრადუსზე ნაკლები. B წვეროს კოორდინატები აღნიშნოთ X-ით და Y-ით. A წვეროს კოორდინატები არის 0, 0, რადგან ემთხვევა კოორდინატთა სათავეს, ამიტომ, რადგან AC გვერდის სიგრძე არის B პატარა ტოლი, C-ს კოორდინატები იქნება B, 0. განვიხილოთ ახლა A, B, D სამკუთხედი, სადაც BD არის სიმაღლე დაშვებული AC გვერდზე. ABD სამკუთხედი იქნება მართკუთხა სამკუთხედი, რომლის კათეტებია AD და BD. Როგორც ხედავთ, B წერტილის X კოორდინატა იქნება AD კათეტი, ხოლო Y კოორდინატა იქნება BD კათეტი. ABD მართკუთხა სამკუთხედიდან A კუთხესთან მიმდებარე კათეტი ტოლია ჰიპოტენუზისა და კოსინუს A-ს ნამრავლის. Ხოლო A კუთხის პირდაპირ მდებარე კათეტი, ანუ Y-ი ტოლია ჰიპოტენუზისა და სინუს A-ს ნამრავლის. Ახლა განვიხილოთ BDC სამკუთხედი. BC მონაკვეთის სიგრძე ტოლია, BC მონაკვეთის სიგრძის კვადრატი, ანუ A-ს კვადრატი ტოლია X-B-ს კვადრატს მიუმატოთ Y-0-ის კვადრატი. Რადგან ორ წერტილ შორის მანძილი გამოითვლება შემდეგი ფორმულით: ბოლოების კოორდინატების სხვაობათა კვადრატების ჯამიდან უნდა ამოვიღოთ ფესვი. Ანუ თვითონ მონაკვეთის სიგრძის კვადრატი იქნება B-ს X კოორდინატას გამოკლებული C-ს X კოორდინატა კვადრატში დამატებული B-ს Y კოორდინატას გამოკლებული C-ს Y კოორდინატას კვადრატი. ეს ტოლია, ავიყვანოთ კვადრატში, გვექნება შევიტანოთ ჯერ X-ის ნაცვლად C cos A, B დავტოვოთ უცვლელად, Y-ის ნაცვლად შევიტანოთ C sin A, ავიყვანოთ კვადრატში
და საბოლოოდ მარტივი გარდაქმნების შედეგად მივიღებთ რომ a კვადრატი 2a c კვადრატს პლუს b კვადრატს მინუს 2bc cosinus a. Აქ გამოყენება მოგვიწევს მხოლოდ ელემენტარული ტრივიალური ტრიგონომეტრიული იგივეობის რომ cosinus კვადრატ a პლუს sinus კვადრატ a არის ერთი სტოლი. Ანუ ამ შემთხვევაში, როდესაც კუთხე იყო მახვილი, დამტკიცდა კოსინუსების თეორემა აქაც ა გვერდისათვის. Ახლა გამიხილოთ კოსინუსების თეორემის დამტკიცება ისევ ა გვერდისათვის, როდესაც მის პირდაპირ მდებარე კუთხე, ანუ ა კუთხე არის ბლაგვი. Ანუ კუთხე ა მეტია 90 გრადუსზე. Ახლა განვიხილოთ, რადგან ეს ბლაგვია, უარყოფით მხარეზე გადაინაცვლებს ბეწერტილის x კოორდინატა და ამიტომ x იქნება minus c cosinus 180-100, სადაც 180 გამოკლებული a კუთხე არის აი ეს მახვილი კუთხე. Მაგრამ როგორც ვიცით, რომ მოსაზღვრე კუთხეების კოსინუსები, ანუ a კუთხე და 180-a კუთხის კოსინუსები მოპირდაპირე რიცხვებია. Ამიტომ კოსინუს 180-a ეს არის მინუს კოსინუს a. 2 მინუსი ერთმანეთს გააპლიუსებს და გვექნება x არის c კოსინუს a. ანალოგიურად y არის c sinus 180-100. Მაგრამ ვიცით, რომ მოსაზღვრე კუთხეების სინუსები ტოლია, ამიტომ პირდაპირ ჩავანაცვლებთ sinus 180-100 ნაცვლად sinus 100 და მივიღებთ, რომ y უდრის c sinus 100. Როგორც ხედავთ, ზუსტად იგივე შემთხვევა მიიღება, რომელიც მივიღეთ მახვილი კუთხის შემთხვევაში. Და ამიტომ ანალოგიურად დამტკიცდება დანარჩენი ყველა ტოლობა დაიწერება ისევ, ისე როგორც მახვილი კუთხის შემთხვევაში. Ამრიგად დამტკიცდა კოსინუსების თეორემა სამივე შემთხვევისათვის და ვაჩვენეთ, რომ სამკუთხედის რომელიმე ერთი გვერდის კვადრატი ტოლია დანარჩენი ორი გვერდის კვადრატების ჯამს გამოკლებული ამ ორი გვერდის გაორკეცებული ნამრავლი მათ შორის მდებარე კუთხის კოსინუსზე. Როგორც უკვე ვაჩვენეთ, კოსინუსების თეორემა a გვერდისათვის ჩაიწერება ასე: a კვადრატი უდრის b კვადრატს პლუს c კვადრატი გამოკლებული 2bc cosinus alfa, რადგან alfa არის b და c გვერდებს შორის კუთხე. Cosinusების თეორემა b და c გვერდებისთვის შემდეგნაირად ჩაიწერება: b კვადრატი უდრის დანარჩენი ორი გვერდის, ანუ a და c გვერდების კვადრატების ჯამს გამოკლებული მათი გაორკეცებული ნამრავლი cosinus ბეტაზე, რადგან b-ს პირდაპირ არის ბეტა კუთხე და a და c გვერდებს შორისაც ბეტა კუთხეა. Და ანალოგიურად c კვადრატი უდრის a კვადრატს პლუს b კვადრატი მინუს 2ab და გამრავლებული მათ შორის მდებარე კუთხის კოსინუსი, ანუ კოსინუს გამაზე. Ამ სამი ფორმულიდან შეიძლება მივიღოთ კოსინუსის გამოსაცვლელი ფორმულები. Ანუ თუ გვეცოდინება სამკუთხედის სამივე გვერდი, შეიძლება ვიპოვოთ მათი კუთხეები. Ანუ პირველი ტოლობიდან გამომდინარეობს, რომ კოსინუს ალფა უდრის b კვადრატს პლუს c კვადრატი გამოკლებული a კვადრატი შეფარდებული 2bc-თან კოსინუს ბეტა ტოლია a კვადრატს პლუს c კვადრატი გამოკლებული b კვადრატი შეფარდებული 2ac-თან და ბოლოს კოსინუს გამა. კოსინუს გამა ტოლია a კვადრატს პლუს b კვადრატი გამოკლებული c კვადრატი შეფარდებული 2ab-თან. ახლა განვიხილოთ ამოცანა, რომელიც უნდა ამოხსნათ კოსინუსების თეორემის საშუალებით. Თქვათ, მოცემულია ABC სამკუთხედი, მოცემულია მისი ორი გვერდი AB უდრის 3-ს და BC უდრის 4-ს და მოცემულია ასევე მათ შორის მდებარე კუთხის კოსინუსი, არის 0.8 ტოლი. ვიპოვოთ ამ სამკუთხედის მესამე გვერდი. დავწეროთ ამ მესამე საძიებელი გვერდისათვის კოსინუსების თეორემა. Ანუ B კვადრატი ტოლი იქნება AB-ს კვადრატს, ანუ 3-ს, დამატებული 3-ის კვადრატს, დამატებული BC-ს კვადრატი, ანუ 4-ის კვადრატი, გამოკლებული მათი გაორკეცებული ნამრავლი მათ შორის მდებარე კუთხის კოსინუსი, ანუ 0.8-ზე. ეს ტოლი იქნება
3 კვადრატი 9 პლუს 4 კვადრატი 16 გამოკლებული 2 ჯერ 12 იქნება 24 ჯერ 0.8 მიათედი. Ეს ტოლია 9-ს მიუმატოთ 16 არის 25 და 25-ს გამოკლებული 4 ჯერ 8 არის 32 2 ჯერ 8 16 დამახსოვრებული 3-ით 19 და გადმოვიტანთ 1 ძიმეს. Და მივიღებთ რომ ეს ტოლია 25-ს გამოკლებული 19.2 მიათედი იქნება 5.8 მიათედი. Ამრიგად ჩვენ მივიღეთ b-ს კვადრატი ყოფილა 5.8 მიათედი. Აქედან გამომდინარეობს რომ b იქნება ფესვი 5.8 მიათედიდან. Განვიხილოთ ასეთი ამოცანა. Თქვათ მოცემულია ABC სამკუთხედი და მოცემულია ამ სამკუთხედის სამივე გვერდი. 5, 7 და 10 ტოლია ეს გვერდები. Ვიპოვოთ სამკუთხედის სამივე კუთხის კოსინუსი. Იმისათვის რომ ვიპოვოთ კოსინუს ალფა, კოსინუს ბეტა და კოსინუს გამა, კოსინუსების თეორემა ჩავწეროთ შემდეგი სახით. Ანუ კოსინუს ალფა ტოლია b კვადრატს პლუს c კვადრატი გამოკლებული a კვადრატი შეფარდებული 2bc-სთან. Შევიტანოთ სამივე გვერდი ვიცით, ნიშნულობები მივიღებთ. 7-ის კვადრატს, ანუ 49-ს მიმატებული c კვადრატი, ანუ 100. Გამოვაკლოთ a კვადრატი, ანუ 25 და შეფარდებული s 2bc-სთან, ანუ 2 ჯერ 7 ჯერ 10-თან. Ეს ტოლია 49-ს მიუმატოთ 100 იქნება 149, 149-ს გამოვაკლოთ 25 იქნება 124 შეფარდებული 140-თან. Ну, ახლა თუ შევკვეცავთ 4-ზე, მივიღებთ 31, აქ იქნება 35-ი. Ანუ კოსინუს ალფა მივიღეთ რომ არის 31 35. Თუ გვაინტერესებს a კუთხის მიახლოებული მნიშვნელობა, ნახავთ ცხრილებში კოსინუს ალფას მნიშვნელობას და ვიპოვით 100. Ალფა კუთხის სიდიდეს. Ახლა დავწეროთ კოსინუს ბეტასთვის. ეს ტოლი იქნება კოსინუს ბეტა, ტოლი იქნება a კვადრატს პლუს c კვადრატს გამოკლებული b კვადრატი შეფარდებული 2ac-სთან. Კვლავ შევიტანოთ გვერდების მნიშვნელობები. a კვადრატი იქნება 25 მიმატებული 100 გამოკლებული 49 შეფარდებული 2ac-სთან. Ანუ 2 ჯერ 5 გავამრავლოთ 10-ზე. ეს ტოლი იქნება 125-ს გამოვაკლოთ 49 იქნება 76 შეფარდებული 100-თან. Ანუ ეს იქნება 0.76 მიასედი. Ანუ მივიღეთ რომ კოსინუს ბეტა ყოფილა 0.76 მიასედი და ასევე ცხრილებში შეგვიძლია ვიპოვოთ ბეტას ნიშნულობა გრადუსებში. Და შემდეგ კოსინუს გამა. Ეს ტოლია გამა არის a და b გვერდებს შორის მოთავსებული. Ამიტომ ეს ტოლი იქნება a კვადრატს პლუს b კვადრატს მინუს c კვადრატი შეფარდებული 2ab-სთან. Შევიტანოთ კვლავ a, b-სა და c-ს მნიშვნელობები გვექნება 25 დამატებული 49 გამოვაკლოთ 100 შეფარდებული 2 ჯერ 5 ჯერ 7-თან. Ეს ტოლია 25-ს მიუმატოთ 49 იქნება 74. 74-ს გამოვაკლოთ 100. ეს იქნება მინუს 26 შეფარდებული 70-თან. Ანუ როგორც ხედავთ, კოსინუს გამა მივიღეთ უარყოფითი რიცხვი, ესე იგი გამა კუთხე არის ბლაგვი კუთხე და ამ ჩვენი პასუხის შესაბამისი ნახაზი უნდა ყოფილიყო, გამა უნდა ყოფილიყო ბლაგვი კუთხე. Ანუ ამ სამკუთხედს ექნებოდა დაახლოებით შემდეგი ფორმა. Და გამა კუთხე იქნებოდა
am შემთხვევაში ლაგვი კუთხე. Ამრიგად ამ გაკვეთილზე განვიხილეთ კოსინუსების თეორემა, რაც იმას ნიშნავს, რომ სამკუთხედის გვერდის პონა შეგვიძლია დანარჩენი ორი გვერდისა და მათ შორის მდებარე კუთხის კოსინუსით და ამ თეორემის გამოყენებით ამოხსენით რამდენიმე ამოცანა. Ამით ჩვენი გაკვეთილი დამთავრებულია. Გისურვებთ წარმატებას.